რომელი პროდუქტი გვასუქებს ყველაზე მეტად, ანუ რომელი ელემენტები გადადის ყველაზე მარტივად ცხიმოვან დეპოებში. ამაზე არის ძალიან ბევრი მოსაზრება. უმეტესი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის ცხიმი, ბევრი იძახის, რომ ეს არის ხორცსეული, ცილები, მაგრამ რეალობაში ცილები პირიქით გვეხმარება, რომ მადა ვაკონტროლოთ, გვეხმარება, რომ ჩვენმა ორგანიზმმა სწორედ აწარმოოს ფუნქციები, გვეხმარება გახდომაშიც კი და რეალობაში ის ელემენტი, რომელიც ყველაზე მეტად გვასუქებს, არის მარტივი ნახშირწყლები, ანუ შაქარს ეძახის ამას ბევრი, ეს არის ცომეული, ტკბილეული, საკონდიტრო ნაწარმი, ანუ ნახშირწყლები როგორი რაღაცა, იცი, მარტივი დასაშლელია. ჭამ მას, შეიცავს n რაოდენობით შაქარს, ორგანიზმი მარტივად შლის და მას სჭირდება ბევრი ინსულინი და ინსულინი რა შვება, იცით? რაც ზედმეტია ეს შაქარი და ნახშირწყლები, აი ამ საკვებში რასაც ვჭამთ, პირდაპირ ხელს კიდებს და ცხიმოვან დეპოებში გადააქვთ. ამიტომ გირჩევთ ერიდეთ ამ პროდუქტებს, დააბალანსეთ თქვენი საკვები, იკვებეთ გემრიელად და ჯანსაღად და თუ გაინტერესებს რა არის გემრიელი და ჯანსაღი კვება, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ადევნეთ თვალი ვიდეოებს.